წინასწარი შეფასებით ივლისში საქართველოს ეკონომიკა 5.5%-ით შემცირდა, ინფორმაცია სტატისტიკის ეროვნული სამსახური აქვეყნებს. ასევე წინასწარი შეფასებით 2020 წლის პირველი შვიდი თვის განმავლობაში რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის კლებამ 5.8%-ი შეადგინა საქსტატის ინფორმაციით 2020 წლის ივლისში. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით კლების ტენდენცია გამოვლინდა თითქმის ყველა დარგში, სამთო-მოპოვებითი და დამამუშავებელი მრეწველობის დარგების გარდა. სახეზე გვაქვს საქართველოს ეკონომიკის 5.5%-იანი ვარდნა შესაბამისად 2020 წლის 7 თვის მაჩვენებელი გახლავთ -5.8%. კლების ტენდენცია გამოვლინდა სამთო-მოპოვებითი და დამამუშავებელი მრეწველობის გარდა თითქმის ყველა სექტორში. განსაკუთრებით აღსანიშნავია დღეს გადახდა საწარმოთა ბრუნვის მოცულობის შემცირება, მშენებლობის, ტრანსპორტის და დასაწყობების, სასტუმროებისა და რესტორნების, ასევე ხელოვნების, გართობისა და დასვენების სექტორებში. დღეს დილით გამოქვეყნდა ივლისის